ჩემთვის არის ალბათ ჩემი ნავიგატორი ლიტერატურაში. კაფკას უკუდავება იწყება მისი სიკვდილიდან. ერთ-ერთი პირველი ბაიკერი იყო. ვნება, გული. პატარა ჭორიც რო შემოვიდა. აუცილებელია ჭორები კაფკაზე. მაგს ბროდს რასაც წერდა ხოლმე ამ ქალებზე ის რომ იმათ ენახათ. სადაც სულ არის ინტიმური, უცნაური ასე ვთქვათ ეპიზოდები. კაფკა არ გამოგონოთო. კაფკა არ მიხსენოთ. კაფკასეული აბსურდები. იმიტომ რომ ადამიანი იცის კაფკამდე. მე-20 საუკუნის შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი მთავარი კი არა, შეიძლება მთავარი მწერალიც კი. სულ ფიქრობდი ხოლმე რომ ახლა რო დაბადებულიყო, სოციალურ ქსელში როგორი დიდი სტატუსები ექნებოდა. სინამდვილეში მას მარცხი კვებავს. დღეს ჩვენი სასაუბრო წიგნი იქნება კაფკას პროცესი. მოგესალმებით, ვიწყებთ ჩვენს მორიგ პოდკასტს მისმინეზე. ერთი წიგნი, გთხოვთ დაგვაფოლოვეთ, გამოყვევით და რა თქმა უნდა, მადლობა ჩვენს სპონსორს Coca-Cola-ს. დღეს ჩვენი სასაუბრო წიგნი იქნება რაოდენ ბანალურადაც არ უნდა ჟღერდეს და გაპაფსავებულად ასე ვთქვათ, კაფკას პროცესი. და კაფკას დაემართა ალბათ ის რასაც თავათაც უწოდებდა კაფკიანობას, ხო? გახდა ყველაზე ციტირებადი მწერალი, რომელიც ყველანაირი აბსურდის მაგალითად მოჰყავთ ხოლმე, რომ აი კაფკა ხდება, როცა რაღაცა ხდება ადამიანის ლოგიკის მიღმა, ამას ყოველთვის უწოდებენ, რომ რაღაც კაფკიანური მდგომარეობაა. თუმცა თვითონ კაფკა არც ელოდა ალბათ და არც უნდოდა, არ ვიცი უნდოდა თუ არა შე როგორ ფიქრობ. ყოველ შემთხვევაში თავის მეგობარ მაქს ბროდს დაუბარა რომ ყველაფერი რაც დაწერა დაეწვა. სიცოცხლეში მან გამოაქვეყნა დაახლოებით 3 კრებული, მაგრამ არ იყო ისეთი წარმატებული მწერალი როგორიც გახდა სიკვდილის შემდეგ. ალბათ ყველაზე მეტი დისერტაცია ლიტერატურაში დაწერილია კაფკას შემოქმედებაზე, ის იძლევა უზარმაზარ სივრცეს იმისთვის, რომ ინტერპრეტირება მოხდეს სხვადასხვა ფილოსოფიური, კულტუროლოგიური და ფენომენოლოგიური კუთხით. და სანამ წიგნზე პროცესზე საუბარს დავიწყებდით, რომელიც თითქმის უნივერსალური სტრუქტურა გახდა ბოროტების, ადამიანებს შორის გაუგებრობის და აბსურდის, რომელშიც უსამართლო აბსურდის, რომელშიც ადამიანს უწევს ცხოვრება, უნდა ვილაპარაკოთ იმ გარემოზე და იმ წლებზე, რომელშიც პროცესი ფორმირდა როგორც ნაწარმოები და ამას აქვს თავისი მიზეზებიც და კონტექსტიც. კაფკა დაიბადა 1893 წელს და სად იზრდებოდა ამან იქონია პირდაპირი გავლენა იმაზე, როგორ შეიქმნა პროცესი, რადგან მამასთან ურთიერთობა, მისი ბიოგრაფია და დღიურები არის ის, რა ჯერ უნდა წაიკითხოს ადამიანმა, იმისათვის, რომ მერე წიგნები, რომანები, დაუმთავრებელი რომანები და პროცესიც დაუმთავრებელ რომანად ითვლება, გაიგოს. კაფკას ურთიერთობა მამასთან. მამა იყო ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ გაჭირვებაში გაიზარდა და ასეთ ადამიანებს ახასიათებთ ხოლმე საკუთარი თავის მიმართ და გარემოს მიმართ მკაცრი დამოკიდებულება თუ რაღაცას მერე თვითონ მიაღწიეს. და აი ამ ოჯახის შექმნის მერე და ეს ოჯახი შეიქმნა მატერიალურად გაუმართლა, ასე ვთქვათ, ცოლი შეხვდა, რომელთანაც მიეცა შესაძლებლობა, რომ რაღაც თავის საქმე გაეხსნა, ყოფილიყო მეწარმე და თავის შვილებს ხშირად აყვედრიდა ხოლმე, რომ ის ისეთ გაჭირვებაში გაიზარდა, რომ აი ესეთ ყველაფერი ენატრებოდა, ყველანაირი სახსარს მოკლებული იყო და აი რამდენს მიაღწია, რა თქმა უნდა, უნდოდა რომ ის შვილებსაც გაეგრძელებინათ მისი საქმე და მათ შორის კაფკას, იმიტომ რომ კაფკას 2 ძმა მოუკვდა ბავშვობაში. და დარჩა კიდევ 3 და აქედანაც ერთი ახალგაზრდა გარდაიცვალა და ყავდა ეს და ოტლა, რომელთანაც ჰქონდა კარგი ურთიერთობა. დანარჩენი ოჯახის წევრებთან მას ჰქონდა ძალიან რთული
ურთიერთობა და თუ ნახავთ მის წერილს მამასთან და მის მოგონებებს და ეს არის წერილი, რომელიც ალბათ ყველაზე დიდი რაღაც 120 გვერდიანი წერილი ახსარება არის და საინტერესო რომ ეს წერილი, რომელიც დედას მისცა, რომ მამისთვის მიეცა, მამას არ უნახავს. და სამაგიეროდ ნახა ყველა დანარჩენმა კაცობრიობამ. და აი ამ წერილში აქვს მაგალითად ასეთი მოგონება თავის ბავშვობაზე, რომ მთავარი მისი мотиваცია ცხოვრებაში იყო, რომ შეექო მამას, აი ეღიარებინა მამას და ამას ვერანაირად ვერ მიაღწია. იმასაც იხსენებს, რომ ერთხელ აივანზე ესე გადგა უხეშად, იმიტომ რომ რაღაც იხუმრა და აი ეს პატარა დეტალები, კაფკას საერთოდ დეტალების კაცია, ხო, შეიძლება სიუჟეტი ესე ვერ გამოკვეთოთ მის ნაწარმოებში, რამდენადაც დეტალებში დავინახოთ აი ეს გერმანელები როგორც იტყვიან ეშმაკი, რომელიც აი ამ დეტალებში იმალება ხოლმე და აქაც ჩანს, რომ მამისგან ვერ მიიღო ის აღიარება, რომელიც მას უნდოდა იმისათვის, რომ თავის სრულყოფილ წერლად იგრძნო. ალბათ რამდენჯერაც თავისი დაწერილი რაღაც ტექსტი მისცა, მამა ეუბნებოდა, რომ აი მაგიდაზე დადე. და ხო ეს მაგიდაზე დადე ნიშნავს, რომ მე ალბათ შევხედა. მე საერთოდ ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაცნაირად აი ეს უფროსთაობასა და შვილებს შორის ესეთი დამოკიდებულება ავხსნა ხოლმე იმითაც, რომ მაგალითად შეიძლება მამას არ ესმოდა. არ იყო ის ინტელექტუალურად მზად იმისთვის, რომ მისი შვილის აი ეს რაღაც სიზმრისეული თხრობა აღექვა, წაეკითხა. და ერთადერთ კბილ მოგონებად ალბათ შულს დაუტოვა ის, რომ როცა ეძინა, მაშინ შევიდა და ხელი დაუქნია და ჩანს, რომ უყვარდა შვილი, უბრალოდ სიყვარულზე მშობლებს ზოგჯერ აქვთ სხვანაირი წარმოდგენა, რას ნიშნავს შვილის სიყვარული, ის მუდმივად უნდა ამყოფო ტონუსში, დააძალო ის, რაც მას არ უნდა და გამოზარდო ისეთად, როგორც შენ მიგაჩნია, რომ მისთვის კარგია. და ძალიან ბევრი მკვლევარი ფიქრობს, რომ აი ასეთმა სტრესმა მიიყვანა ის დაავადებამდე და 51 წლის ასაკში სიკვდილამდე კაფკა გარდაიცვალა. შესაძლოა ფსიქოსომატიკა იყოს. ფსიქოსომატიკა იყოს, იმიტომ რომ ნებისმიერი სტრესი ზოგადად ხო იმუნიტეტს აქვეითებს და აი ეს მისი სულიერი მდგომარეობა, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე მიყვებოდა და მუდმივ ტანჯვაში იყო, იმიტომ რომ თვლიდა, რომ აი დანაშაულის გრძნობა, რომელიც მას მიყვებოდა, ვფიქრობ, რომ არის მთავარი ასპექტი და მთავარი მიზეზი, რის გამოც ზოგადად კაფკას პროცესიც, კოშკიც და ციხესიმაგრე, ხო, შლოს. და ამერიკა დაიწერა. ყველგან ჩანს, ყველა მის მოთხრობაში, ყველა მის აი ამ რაღაც იგავშიც კი ჩანს რამდენად დაყვება მას ეს მუდმივი დანაშაულის გრძნობა და ერთი ასეთი ეპიზოდი მინდა სანამ წიგნზე გადავალთ, რომ ვთქვათ, რომ მას ყავდა ბევრი შეყვარებული, ჩვენ რაღაც ახალგაზრდობაში ასე ვიცოდით, მე გერმანისტიკას ვსწავლობდი და რაღაც ცოტა საცოდავ, ცოტა აუთსაიდერ ტიპად ვსწავლობდით კაფკას, ასეთი გვიყვარდებოდა, მაგრამ სინამდვილეში ძალიანაც მოსწონდა საპირისპიროსკეს, უბრალოდ თვითონ ქონდა ერთგვარი კომპლექსი თუ შიში ოჯახის შექმნის და საბოლოო ჯამში არც ერთი ურთიერთობა არ მივიდა მის ლოგიკურ განვითარებამდე, ყოველთვის რაღაც როგორც მის რომანებს არ აქვს ფინალი, ასე არ აქვს არც ურთიერთობებს ფინალი, რომელსაც ურთიერთობები გულისხმობს ხოლმე და აი ფელიცია ბაუერთან ერთ-ერთი კონფლიქტის დროს და ეს კონფლიქტი იყო იმაზე, რომ ის სხვასაც წერდა წერილებს ფელიციას პარალელურად, შედგა დიდი გარჩევა ამ ამბის სასტუმროში დაიბარეს კაფკა, ამასაც რატო წერ, მოკლედ დიდი გარჩევა სასამართლო მოუწყვეს და აი ეს შეიძლება იყოს ძალიან ბანალური, მაგრამ კარგი იმპულსი იმისთვის, რომ ეს განაზოგადო. კაფკას გენიოსობა ალბათ ზუსტად იმაშია, რომ შეიძლება შენი პირადი ამბავი მწერლის ისეთი გენერალიზაცია მოახდინო ამბის, რომ მიესადაგო ზოგადად უსამართლო სასამართლოს, ხო? და გახდეს ყველაფრის სიმბოლო, რაც გულისხმობს ადამიანის ბრალეულობას ისეც, რომ ის თვითონ ამას არც აღიარებს, ვერც ბოლომდე იგებს რა დააშავა და ზოგადად ხო აღიქმება, რომ აი ბიუროკრატიის სიმბოლოა ეს რაღაც სასამართლო, რომელიც ხვენშია, ეს რაღაც ხვენიც არ არის ხო შემთხვევითი ადგილი
გაუგებარი აქეთ-იქით სიარული და ეს ცოტა ევროპულ ბიუროკრატიასაც გავს, ტოტალიტარულ ქვეყნებში სასამართლოსაც გავს და ალბათ დამეთანხმები, რომ ზოგადად ვრცელდება ნებისმიერ სისტემაზე, რომელშიც ადამიანი ექცეოდა ის ვერ ერევა. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ჩემთვის ზოგჯერ ეს არის საავადმყოფოს შენობაში სიარულიც, როცა შენ დიაგნოზს რაღაც გაწუხებს და დიაგნოზიც კი არ გაქვს, იმიტომ რომ ცხადი და გარკვეული არაფერი არ არის და ჯოჯოხეთი არის გაურკვევლობა, ხო? ხო, და მე მგონი პრინციპში ყველა ის ინსტიტუცია, რომელიც გართმევს თავისუფლებას, ეს არის ზედამხედველობის და კონტროლის ინსტიტუცია. უკვე თქვათ, არა კაფკასთან ამ შემთხვევაში სალამი, არამედ მიშელ ფუკოსთან, ხო, რომელიც თქვათ, აი ამგვარ დიდ დაწესებულებებს, მის შემთხვევაში ეს არის იგივე ციხესა და კლინიკას. კლინს, საბიუჯეტის, ხო, აიგივებს ერთმანეთთან, ხო, სადაც ადამიანი ვეღარ ფლობს თავს. ცხადია, კაფკიანური ხედვა. შენ როგორც აღნიშნე, ხო, სანამ უშუალოდ პროცესზე ვისაუბრებდეთ და რა პროცესია ეს, ამასაც განსაზღვრავდეთ. თუ არის ეს საერთოდ შესაძლებელი, ნამდვილად ხო, თავად პროცესიც გულისხმობს რაღაც დაუსრულებელთან მისვლამდე რაღაც არსებულ მდგომარეობას. მოვლენა, რომელიც სხვადასხვა გვარია, ხო? ანუ იგივე შესაძლებელი მაქს ბროდი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა კაფკას ცხოვრებაში, ეს არის მისი მეგობარი, მისი კოლეგა, ფაქტობრივად რაღაცნაირად ჰორაციოა კაფკასათვის, როგორც ჰამლეტისათვის იყო ჰორაციო, ანუ ორესტესისათვის პილადესი, ეს არის მეგობარი, ეს არის ერთგული მეგობარი, რომელმაც არ აღუსრულა ანდერძი კაფკას და პირობა დაარღვია. პირობა დაარღვია. აიანად ჩანს, რომ პირობის დარღვევა ზოგჯერ უფრო დიდი სიკეთეა და ერთგვაროვანი ესეც კი არ არის ცხადი, რომ მეგობრის დაპირება. ცხადია, რომ ეს უერთგულო მომაკვდავ მეგობარს და სხვათაშორის აი ამ მეგობარმა გოგონამ აღუსრულა ეს პირობა და ნაწილი გაანადგურა. არ უნდა დაეჯერებინა კაფკასათვის. აი მაქს ბროდმა არ დაუჯერა კაფკას და ესეც საინტერესოა, რომ ჩანაწერებია ფაქტობრივად, ხო, ეს არის გარკვეულწილად ის სამყარო, ეს კაფკას სამყაროა, რომელიც ესე თქვა მოზაიკურია, შეიძლება ასეც ითქვას და სწორედ მაქს ბროდია ის, რომელმაც რაღაცნაირად ააწყო სწორედაც სასახლე. რაღაცნაირი სამყარო, არქიტექტურა, შეკრა ეს ტექსტები სხვადასხვა ჩანაწერების მეშვეობით, მიუხედავად რომ არსებული, ასე თქვა, ძირითადი ნაწილი ნებისმიერ შემთხვევაში გააზრებული ჰქონდა და დაწერილი ჰქონდა კაფკას, ერთი სიტყვით ბროდი არის ის, რომელმაც ეს ძალიან პრინციპში უცნაური ადამიანი, რომელიც ერთი მხრივ არის დარწმუნებული საკუთარ უნიკალურობაში და ვერ წავართმევთ ჩვენ კაფკას და ეს მისი დღიურებიდანაც ჩანს, რომ მას ესმის თავისი ფასი, იმავდროულად, როგორც ყველაფერი მასში არის ამბივალენტური, ეს თვით აღქმაც ამბივალენტურია. ანუ ეხლება ხშირად თვითშეფასებით ის ისე დავარდნას და დაცემას კაფკას, რომ მე მტეხს ყველა დაბრკოლება, ანუ ბალზაკის არგნის სახელურზე წერია მე ვტეხ ყველა დაბრკოლებას და ჩემი არგნის სახელურზე წერია მე მტეხს ყველა დაბრკოლება. ანუ ის ძალიან არა ადაპტატიურია თუნდაც ამ თავის ლიტერატურაში. მაგრამ აქაც მე ვფიქრობ ამბივალენტურია და კაფკასეული აბსურდია, იმიტომ რომ სინამდვილეში მას მარცხი კვებავს. იმიტომ რომ მას გამოაქვს მარცხისგან, შპოთისგან, ბრძოლაში, ვარდნისგან პირიქით იღებს ინსპირაციას. ჯერ ლანძღავს არ მოსწონს, როგორი დაწერა, ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე დასრულებული უნივერსალური შედევრია. რასაკვირველია, ან იგივე შესმიერ კარგად, ასე ვთქვათ, ძალიან განსაზღვრულია მამასთან მისი ურთიერთობა. ერთი მხრივ ტრაგედიაა რაღაცნაირად მამასთან მისი ურთიერთობა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის უდიდესი ინსპირაციის წყარო და საკუთარი თავის და საკუთარი როლის, როგორც მწერლის, როგორც ადამიანის, როგორც შვილის, რომელიც რა ისე თქვით ნიჩიანური, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში მყოფის, რომელმაც უნდა დაჯაბნოს მამა საკუთარ კი, აბა თავში. დედასაც წერილის არ იღირს, იმიტომ რომ კარგად აბა იქცეოდა. მამასთან მიმართებით აშენებს, ანუ თავის იდენტობას, ვთქვათ, აქ კაფკას ებრაელობა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ანუ რაღაცნაირად ეს არის მაინც როგორც არ უნდა
იყოს და ჩვენ ალბათ პროცესზე რო უფრო ღრმად ვისაუბრებთ, ისევ და ისევ გავიხსენებთ, ხო? იმიტომ რომ კაფკას ახსენდებოდა და კაფკა მუშაობდა თალმუდზეც, თქვა ბიბლიურ ტექსტებზე და იობია ისიც, ხო, რაღაცნაირი მამასთან მუდმივად პოლემისტი. კი, კაფკა თუ გვინდა გავიგოთ, უნდა ვიცოდეთ, რომ ზუსტად ძველებრაული ტექსტებია მისი ძირი და არა რამე სხვა. აბსოლუტურად. მაგრამ იგივე მამა, ხო, ანუ ერთი მხრივ ეს არის დრამატული ურთიერთობა, მაგრამ მეორე მხრივ არის აი შენაც ახსენე, პერსპექტივა. რა პერსპექტივაა კაფკას და რა პერსპექტივაა კაფკა მამას. აი შენ ძალიან კარგი ეპიზოდი ახსენე, ხო, თორსტები მაქს ბროდი ყვება ამ ეპიზოდსაც, როდესაც აი თავისი წიგნი ერთ-ერთი პირველი წიგნი აჩუქა მამას, მამამ უთხრა რომ მაგიდაზე თუ სადღაც ძილის წინ წავიკითხავ. კი, წერილშიც მიწერა ეს, ხო, შენ წერილშიც არის მიწელი, რომ ძილის წინ წავიკითხავ და სინამდვილეში მამა უბრალოდ ასეთია. ესეც არ უთხრა, რომ აი დაადე მაგიდაზე, ნახთი შარი ღამის. ღამის, იმიტომ რომ მუშაობდა მთელი დღე ეს ადამიანი, ღამე დაწვებოდა და წაიკითხავდა, მაგრამ კაფკასთვის ეს არის კაფკიანური პრობლემა უკვე. მამამისი უკვე არის კაფკას პერსონაჟი, რომელსაც მგრძნობელობა აქვს ძალიან სპეციფიკური, ყოველ შემთხვევაში იმგვარი, რომელიც შოქში აგდებს კაფკას, რომელიც სწორედ აი ამ დეტალებს აკვირდება. კი, და ეს არ არის არ სიყვარული, ეს არის ძალადობა, სიყვარულიც ძალადობა. ანუ მას ეს არ იყო შვილი, რომელიც მაგდ არ აინტერესებდათ, ხო? უბრალოდ ეს იყო შვილი, რომელიც მამას უნდა გადაეკეთებინა ისე როგორც თავად ესმოდა, როგორი უნდა იყოს პრაღაში გეტოში დაბადებული ებრაელი ბიჭის ბედი და როგორც თვითონ იშრომა და მიაღწია ნულიდან დაიწყო და რაღაცას მიაღწია, ასე წარმოედგინა ალბათ შვილის მომავალს და აქვე დავამატოთ, რომ კაფკა არ იყო ეგრეთ წოდებული რაღაც საჯარო ლუზერი. საკმაოდ კარგ სოციალური სამსახურში იყო, დაზღვევის სამსახურში მშრომელების უფლებებზე და ძალიან კარგად იცოდა აი ამ წრის პრობლემებიც. მაგრამ ეს არ გამხდარა თქვა რაღაც სოციალური რომანის საფუძველი, მას სხვა რაღაცა წუხებდა. აბსოლუტურად სხვა რაღაცა და ამიტომაც არის მისი ისევ და ისევ ამბივალენტურობა, რომ მუდმივად ღიურებში რასაც წერს. რაც შანს ჯერ ერთი ძალიან ესე ცხადად მის ტექსტებში, რომ აი ეს დიქოტომია, ორი კაფკა, კაფკა მთხზველი, მწერალი და კაფკა, რომელიც დილით სამსახურში მიდის, აი ამ რუტინაში ერთვება და შემდეგ იგლიჯება ორად. მაგრამ ისევ და ისევ აქ შეკითხვა ჩდება. იგლიჯება ორად, მაგრამ ეს მას ანგრევს თუ ეს მას აძლევს დამატებით შთაგონებას იმისათვის, რომ შექმნას სამყარო. ამაზე ბანალური პასუხი იქნებოდა, რომ მაზოხისტი იყო. მაგრამ ჩვენ რადგან უარი ვთქვით იარლიყების მიკერებაზე, ვთქვათ, რომ რთული ის ქონდა შეხედულებები ამ თავის ყოფაზე, რომ იტანჯებოდა, მაგრამ ეს იყო მისი მამოძრავებელი ძალა. ცხადია. მაგრამ ნამდვილად ალბათ ის არ ფიქრობდა, იმიტომ რომ მისი სიკვდილი ძალიან ტრაგიკულია. სხვათა შორის ხო არის ასეთი რაღაცა ეზოთერული იდეა, ხო, რომ ხშირად ადამიანის სიცოცხლეს ასე ვთქვათ, მისი სიცოცხლის რეტროსპექცია მისი სიკვდილიდან იწყება, ანუ უყმა, არა დაბადებიდან სიკვდილამდე, არამედ სიკვდილიდან დაბადებამდე, ხო? იმიტომ რომ აი ეს ძველ ბერძნული იდეა, რომ არ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ ადამიანზე ის ბედნიერია თუ არა, ვიდრე ჩვენ არ ვნახავთ ვიდრე ადამიანი ცოცხალია, იმიტომ რომ ვიდრე ცოცხალია, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. შეიცვალოს, რასაკვირველია, ხო? კაფკას სიკვდილი არის უაღრესად ტრაგიკული, როგორც ახსენე, 40 წლის ასაკში კვდება და კვდება შემზარავად, ნუ აი იმ ეპოქის და ამაზეც ტანჯვა წამებით და ტუბერკულოზის გართულებით და ერთი ძალიან კინემატოგრაფიული კადრია მისი ცხოვრებიდან, როცა გადაყავდათ რაღაც სპეცკლინიკაში და ვენაში გარდაიცვალა, დაიბადა ჩეხეთში გარდაიცვალა. ჩვენ რაღაცნაირად ხანდახან გულისხმობთ, რომ ყველაფერი უკვე იცის, ისე ვიდან ვიწყებთ. მაგრამ ნუ ხო ალბათ კაფკას მოყვარულება მაინც და აი გზაში რომ მიყავდათ ვერ იშოვეს ნორმალური მანქანა რაღაც გადახდილი მანქანით და ეს დორა დიამანტი ბოლო 11-ის შეყვარებული ეფარებოდა რომ ის ხო დიდი დრო ჭირდებოდა გადაადგილებას და წვიმის და ქარის დროს ტანით ეფარებოდა თავის ცხოვრების სიყვარულს ასე ვთქვათ აი დორასაც ჩამოართვეს სხვათა შორის წერილები გესტაპომ როდესაც დაიწყო უკვე 30-იან წლებში ეს დიდი ტერორი ებრაელების წინააღმდეგ იქ უკვე კაფკას ხელნაწერები იყო კონფისკაცია და აი აქ არის აი ეს რაღაცა წარმოვიდგინე რომ სიკვდილის წინაც მან თავისი ალბათ არ ჭირდებოდა, არ ვიცი ხლა, ცოტა ბანალური ის რომ შემოვიტანოთ ხრობა ამ კაფკაზე ფიქრობ ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ ჩემთვის არის ალბათ ჩემი
რაღაც ნავიგატორი ლიტერატურაში კაფკა და მარკესი იყო, რაც პირველი ისეთი ტექსტები, რამაც გადამაწყვეტინა ალბათ, რომ სულ არის მუდმივი რეფლექსია საჭირო ზოგჯერ ზედმეტიც და ამიტომ მისი ცხოვრების ხშირად რო ვფიქრობ, ხოლმე ეს ბოლო 11 თვეც, როცა პრინციპში უნდა მით უმეტეს ასეთია ტრაგიკული აღქმის მამასთან ასეთი ურთიერთობების მქონე ადამიანს, ალბათ ეს 11 თვე ლოგინში უნდა გაეტყვი. მე ასე წარმომიდგენ, ცუდად არის ტკივა, წუწუნი, ექთნები, გადასხმები და ასე შემდეგ, მაგრამ შეყვარებული გაიჩინა სიცოცხლის ბოლო თვეებში წარმოიდგინე და აი ასეთი პოეტური ურთიერთობით, რა თქმა უნდა, დიდი ტკივილითაც და ეხა მაქს ფროდი აღწერს მოსაყოლადაც კი საშინელება, როგორი ტკივილები გაიარა და როგორი ბოლოს ჩანაწერებს აკეთებდა, უკვე ვეღარც ლაპარაკობდა და აი აქაც კი ეს თავისი თითქოს თვითონ ქმნიდა ამ თავის ბიოგრაფიას ასეც რომ ბოლო 11 თვეც კი საინტერესოა და ბოლომდე დღიური არსებობს. ნუ რაღაც რამდენიმე წელი გამქრალია, მაგრამ ბოლო მომენტამდე ამ ადამიანის დღეების შესახებ ყველაფერი ვიცით, იმიტომ რომ მას ყავდა ალბათ საუკეთესო მეგობარი შენ ახსენე მაქს ბროდი, რომლის გარეშეც კაფკა არ იქნებოდა რომ არა მაქს ბროდი, ანუ ეს ცალკე და არ დაგვავიწყდეს კიდევ რომ როცა მეგობრობდნენ ახალგაზრდობაში მაქს ბროდი ითვლებოდა რომ იყო შემდგარი წარმატებული მწერალი და კაფკა ნუ ხან უქვეყნებდნენ ხან არა და ძალიან სამი პატარა კრებული გამოუქვეყნეს სულ, ხო? და ეს ბოლო წლები რაღაც პოეტიკა იყო ამ მის ბიოგრაფიაშიც. მაშინაც კი, როცა აი ესეთი ბანალური ტუბერკულოზისათვის დამახასიათებელი ტანჯვები ტკდებოდა. თან პლუს კაფკას აი ეს თხოვნა ეს ანდერძი მაქს ბროდისადმი ალბათ გვაფიქრებს იმაზე რომ კაფკა აი რას დასაწყისში ვთქვით მიუხედავად ის რომ ის იაზრებდა თავის უნიკალურობას და მნიშვნელობას ის ვერ იაზრებდა და 1923 წელს შესაძლოა მაქს ბროდიც ვერ იაზრებდა როდესაც კაფკა მოკვდა რომ მოკვდა მე-20 საუკუნის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი კი არა, შეიძლება მთავარი მწერალიც კი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის კრიტერიუმების გათვალისწინებით. ნუ მაქს ბროდს თუ გავითვალისწინებთ, რომ პალესტინაშიც კი თან წაიღო, როცა გააძევეს. თუ კი რამე წაიღო, კაფკას ხელნაწერები იყო, ესე იგი რაღაცა წინადგრძნობა ქონდა, რომ თან მიქონდა მე-20 საუკუნის მთავარი ტექსტები. უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ალბათ შეუძლებელი ალბათ კაფკას მსგავსი პოპულარობის და გავლენის ფილოსოფიაზე, პოლიტიკაზე და ასე შემდეგ მაქს ბროდიმ საერთოდ წინასწარმეტყველად გამოაცხადებს. წინასწარმეტყველად ყველანაირი სახის ტოტალიტარიზმის, ხო? და ვთქვათ იგივე ცხადია ნაცისტური ტოტალიტარიზმის და ნაციზმის, მაგრამ შემდეგი საბჭოთა კავშირში აიკრძალა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თუნდაც შესაძლოა საბჭოთა კავშირში საბჭოთა ტოტალიტარიზმის კრიტიკოსიც ყოფილიყო და რასაკვირველია ასეა. თუ რაღაცით უნდა განისაზღვროს ნამდვილი მწერლობა, ეს არის ძალიან პირადი დეტალის, ან თუნდაც ურთიერთობის, აი მამასთან ურთიერთობა როგორც ძალადობის მოდელი, როცა შემოგაქვს ლიტერატურაში და ეს ხდება უნივერსალური მოდელი ყველა ტიპის ძალადობისთვის, ალბათ ეს არის წინასწარმეტყველება. თორე სინამდვილეში ხო ეს წინასწარმეტყველება არ არსებობს, მაგრამ არსებობს აი პატერნის დანახვა, როგორ მუშაობს ძალადობა და როგორც მუშაობს ოჯახში, ზუსტად ასე მუშაობს, ასეთი გულგრილობა, ასეთივე ბოროტება, ასეთივე ბანალური, ბიუროკრატიული წნეხი მუშაობს ყველაფერზე. ამიტომ განევრცობა საბჭოთა კავშირზეც, ნაციზმზეც, ხო, მე სუპირველად მეგონა, რომ ასე მასწავლიდნენ სკოლაში, რომ ეს დაიწერა აი ზუსტად მაგრამ აი მოდი ეს განსაზღვროთ. აი ეს არის ძალიან საინტერესო ეტაპთან მივედით. ხომ, ანუ ერთი არის კაფკას ბიოგრაფია, კაფკას უკვდავება იწყება მისი სიკვდილიდან, ფაქტობრივად, აბსოლუტური უკვდავება და უნიკალურობა. ეს ის პერიოდია ამ მხრივ ესეთი ასოციაციის თვალსაზრისით. გადის ზუსტად ახლა წარმოიდგინე და ჩვენ ისე ვლაპარაკობთ, რომ პარალელები გევლება თავის დაუნებურად. პროცესის გამოქვეყნებიდან, ხო, პროცესის გამოქვეყნებიდან თუ არ ვწდები 1925 წელს გამოქვეყნდა, ხო, პროცესი. და მაგრამ მაქს ბროდი და სხვა შორის მაქს ბროდს ხავს კრიტიკოსი და ხავს კრიტიკოსები, იმიტომ რომ მაქს ბროდია ალბათ აი ის ადამიანი, რომელიც ქმნის ერთგვარ კაფკას კორპუსს,
კაფკას მნიშვნელობის, როგორც კაფკა წინასწარმეტყველი, კაფკა თითქმის ბიბლიური მოვლენა მე-20 საუკუნის მიწურულს, ეს არის განკვეთ თვალსაზრისით მაქს ბროდის შემოქმედება. ის მაქს ბროდი, რომლის ლიტერატურაც არის უბრალოდ მისი ცოცხლეში, თქვათ, და კაფკას სიცოცხლეშივე აღიარებული მაგრამ წარმავალი? მაგრამ წარმავალი სინამდვილეში კაფკა ის ქმნის კაფკას როგორც პერსონაჟს. ესეთი მოსაზრებაც არსებობს. და ამას რატო აქვს მნიშვნელობა? იგივე მილან კუნდერა თუ გახსოვს, ასევე ჩეხი მწერალი, ხო, რომელიც ასევე ადეპტი არის. კაფკასი და მილან კუნდერას აქვს ვინ აღარ, რომელი აღარ არის. და აი ეს რომელი აღარ არის. ვალტერ ბენიამინიდან იმამდე. აბსოლუტურად. ყველა შეიძლება არ არსებობს ალბათ არ ვიცი კამიუ იქნება თუ სხვა კამიუსაც ძალიან კარგი წერილი კაფკაზე. არ არსებობს შესაძლოა, ამიტომაც ვთქვი რომ პრუსტიც კი შეიძლება ვერ გაეჯიბროს მნიშვნელობაში კაფკას, ჯოისიც კი შეიძლება ვერ გაეჯიბროს და მით უმეტეს ორუელი და სხვა, ანუ იმგვარად მნიშვნელოვანი და მასშტაბური ფენომენია, მაგრამ აი კუნდერა თავის ამ ძალიან ცნობილ წიგნში დარღვეული ანდერძები ცხადია გასაგებია რას გულისხმობს და რას გულისხმობს ხო და როგორც ჩანს ეს კუნდერას ყოველთვის აინტერესებდა თუ გავიხსენებთ ასევე მის რომანს უკვდავება სადაც მას პერსონაჟებად შემოყავს გოეთე, ჰემინგუეი და სხვა სადაც ის ცდილობს რომ ინტერპრეტაციის აი ამ დიდი კორიანტელისგან გამოათავისუფლოს აი ამ ინტერპრეტაციის რაღაცნაირ ვებერთელა სამყაროში სხვენში რომელიც გადავსებულია ინტერპრეტატორის მიერ შექმნილი კულტით ხომა და კულტის სიმრავლით და მრავალსახოვანობით იქ აღმოაჩინოს ადამიანი. რატომ ვამბობ ასე რთულად რატო ვთქვი? იმიტომ რომ არა, რთულად, იმიტომაც ჩვენ დავიწყეთ მისი ადამიანური ნაწილის გახსენება. უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ არის კაფკა და არის კაფკას ინტერპრეტაცია. კუნდერას რის ეშინია რბილად რო ვთქვა და ძალიან ტრივიალურად. შენ კი არ გიყვარს მურაკამი, მაგრამ მურაკამის აქვს ნათქვამი რომ არა, მანდ არა. რომ იდეალური ტექსტი, რომელსაც ინტერპრეტირებას ვერ შეძლებ, არ არსებობს. აბსოლუტურად. იმიტომ რომ ეს უბრალოდ შეუძლებელია, შენ პრიზმაში ატარებ. მაგრამ კაფკა მით უმეტეს როგორ უნდა აბარა და მით უმეტეს რომელიც გაძლევს ასე რომ კუნდერასთვის წარმოუდგენელი რთული დავალება. გახსოვს კუნდერას კრიტიკული პერსპექტივა რა არის, ამიტომაც ახსენებ მისი რომანი უკვდავება, რომ გოეთე ავტორი, გოეთე ადამიანი და გოეთე უკვე ინტერპრეტაციის ობიექტი. და გოეთე ინტერპრეტაციის ობიექტი ჭამს გოეთე ავტორს. ჰემინგუეი ინტერპრეტაციის ობიექტი, ისტორიული ობიექტი, მისი ორეული ჭამს რეალურ ადამიანს. ანუ ორეული რომელიც არის შექმნილი ყველა მწერალს უნდა რომ შეჭამოს მის ზოგი მწერალი თავს იკლავს სწორედ იმისათვის რომ არ იქცეს ორეულად ინტერპრეტაციის ასე ვთქვათ ტყუპის სალად რომელსაც ეს რეჟისორების პრობლემაა ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა ნებისმიერი ავტორის ბუნუელს ჰქონდა იგივე სულ ეკითხებოდნენ რომ აი რა იგულისხმე ისი სიმბოლოა რაღაც უფრო მეტი როდესაც შენ კი სულ ირონიზირებდა და ირონია ზოგადად მისი მოგონია მაგრამ ვერ აცდები წერალი ხარ და თავადაც იცი რომ ინტერპრეტაციას ვერ აცდები და ვერ შენზე შესაძლოა აღარ წაიკითხო ტექსტი კაფკას ინტერპრეტაცია იყოს იმდენად მნიშვნელოვანი რომ ჩვენ გვეგონოს რომ კაფკა წაკითხული გვაქვს და არ გვაქვს კაფკა წაკითხული რომ იმდენს ვსაუბრობთ კაფკას პროცესზე როგორც იმდენს ვსაუბრობთ აბსურდის თეატრზე გადა რამდენ მაიცის ესე ფართოდ აბსურდის თეატრის რაზე ჩვენ ვისაუბრეთ ხო მაგრამ კაფკა კიდე უფრო კაფკა არის სამყარო რომელშიც შესაძლოა ვეღარ ვიპოვოთ თავად კაფკა. ეს არ არის მაქს ბროდის ბრალი, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ბიოლოგი რიჩარდ დოკინზი წერდა, რომ ეხლა არის მემების ეპოქა, რომ პოპულარული არის აი ეს რაღაც ხატებები. ეს ხატება სხვადასხვა დროს, სხვადასხვა და აი ეხლა კაფკას აი ეს კარდი, სადაც ხოჭო გადაიქცევა კაფკად, ხო? ან რაღაც ძეგლი, სადაც თავის კოსტუმს აზის ჩეხეთში, ასეთი ძეგლი არსებობს კაფკასი და აბსურდის გამომხატველი სათაურები რომანებში კაფკა პლაჟზე ახსენე. ანუ შეიძლება ზაზაბურჭულაძის ხსნადი კაფკა, ანუ შეიძლება კაფკაზე და ზაზაზე სხვა შორის იგრძნობა რომ უყვარს კაფკა. და მისი ფსევდონიმიც ლიტერატურული დებიუტი გრიგორ ზამზა. ხო, ეს უკვე თვითგვემის გონია ზამზას რო იშგო, მაგრამ და რაც თქვი ზუსტად იმასთან მივდივარ, რომ კაფკაზე უფრო მეც იგებ და კაფკაზე უფრო ორიენტირდები როგორც სიმბოლოზე, ხატებაზე, ქარდზე,
რაღაც მემზე, ვიდრე ტექსტზე. აბსოლუტურად, იმიტომ რომ და ეს ყველას გვემართება მასთან ურთიერთობაში. მე მაგათაც იცი რა მინდოდა, პირველად წიგნის დაწერა რომ მომინდა, რა თქმა უნდა არ დამიწერია, მე ყოჭკუა, მაგრამ მინდოდა მაქს ბროდის და კაფკას მეგობრობაზე დაწერა. რომ ეს იზმრება, რომ რატო გამოგვიყენე, თუმცა მე მანდ მაინც მგონია, რომ კაფკას დაწვარონდომებო და თვითონ დაწვავდა ყველაფერს. არავის დახმარება არ დაჭირდებოდა და მაქს ბროდი კიდე კარგად იცნობდა, როცა გეუბნებიან სინამდვილეში რას გიბარებენ. აბარა. და თან ძალიან არასანდოები არიან, ბუნებრივია. გენიოსები, აი ასეთი ასეთ მძიმე ეგზალტაციის მდგომარეობაში მაქს ბროდს რომ მიხვდა, თუ მაგაზე მიფიქრე რომ თვითონაც ხო აფასებდა თავის მეგობარს, რომ მიხვდა რომ ეს არ შეშურდება და მართლა არ დაწვავს. ხო, თორე არა, იმიტომ რომ კაფკა გაიწრიტა, ფაქტობრივად არ ვიცი რა ტერმინი მოუძებნო ამას, ანუ შენ რაც ახსენე, ის კვდება ფაქტობრივად ტექსტში, ტექსტთან ურთიერთობის პირობებშიც. ის წერს ბოლო წუთამდე, ანუ გაილება, გალღვება თავის ტექსტში. ამ მხრივ ძალიან გვახსენებს შვედ და ფაქტობრივად იგივე დროს კვდება მარსელ პრუსტიც, ხო, 1922 წელია, ხო? პრუსტიც, რომელიც წლები გამოიკეტება თავის საწინებელობის პრობლემა და უბრალოდ აი ტექსტში იჟღინთება თავის ამ დაკარგულ დროში, ხო? და აი ეს აგონია, ეს ეგზისტენცია, ეს არის აგონია, სადაც ადამიანი უბრალოდ აღარ არსებობს, მაგრამ არსებობს ლიტერატურულ, ასე ვთქვათ, სიფრთხეში. თან მით უმეტეს რომ ხო თვითონ ნათქვამი აქვს რომ 40 წლამდე ალბათ ვერ ვიცოცხლებ. აი ეს წინადგრძნობაც ქონდა კაფკას და ხო, ნუ ეს დოსტოევსკის ტანჯული ტექსტების მასზე ზემოქმედება ცხადია. ნუ მისთვის ეს გარემო სინამდვილეში აი რაც თქვი რა თავიდან რომ პარადოქსია, რომ აი ამ თავის ტანჯვაში იპოვა უკვდავება. ამან გახადა უკვდავი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მიფიქრია ხოლმე მამაც, დედა როგორი წყავდა, მამაც რო ისეთი ყოლოდა და წნეხი არ ქონოდა, ეს რაღაც ხასიათის თავისებურებანი, რომელიც ეხლა მაგალითად კოგნიტური ქცევის თერაპევტებს ალბათ თავის აზრი აქვთ კაფკას ქცევაზე, ხო, ასპერგერი ქონდა, რაღაცა იტყვიან, ხო? და რომ არა მისი აი ეს ავადმყოფობა და ზოგადად გონია რომ წერალს აი აბდაიქთან აღმოვაჩინე ეს რომ რაღაც ქრონიკული დაავადება ჭირდება პერსონაჟსაც და ზოგჯერ მწერალსაც რაღაც ტიპის მუდმივი ფონური ტანჯვა რომ კონცენტრირდეს მარადიულობაზე. შეიძლება არ თვითონ არ ფიქრობდა რომ წერდა რომ ეხლა დარჩება 100 წლის მერე ილაპარაკებენ ლაშა და ქეთიცკი პოდკასტში ჩემზე, მაგრამ ნუ ეს ფაქტია რომ არასოდეს არ დამთავრდება, იმიტომ რომ უნივერსალური ადამიანის ქცევის თავარი მოდელებია აღმოჩენილი. ხო, ცხადია, მაგრამ იცი რა, მე ესეთი ძალიან მე და ჩემაზე ხშირად გვისაუბრე, ძალიანაც არ უნდა ვენდოთ მწერლებს, ხო, რა თვალსაჩინო. სამდროში ძალიან სანდონი არიან ისინი, მაგრამ ის თუ როგორ აკვირდება კაფკას სამყაროს, ისევ და ისევ უბრუნდები იმედიას, რომ ეს უფრო შესაძლოა იყოს ინტერპრეტაციის პერსპექტივა და არა კაფკას ხედვა, იმიტომ რომ კაფკა ძალიან ირონიულია. შერითიც დაიწყე ასევე საუბარი, რომ ის არის ვთქვათ, კაფკა როგორც იმიჯი, კაფკა როგორც ხატი, კაფკა როგორც კულტი, ეს არის დეპრესიული, ეს არის გარკვეულ ფსიქოდელიურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, რომელიც ასხივებს სისუსტეს, მაგრამ ეს სისუსტე არის ძალიან გასაგები, ძალიან დამაჯერებელი და რაღაცა ის კიერკეგორის, ასე ვთქვათ, ასოციაციას გვიქმნის კიერკეგორი. და ერთი არ დაგავწესო, ერთ-ერთი პირველი ბაიკერი იყო და ეხლა გადაშალე დღიურის ნებისმიერი გვერდით ამოიკითხე, ნებისმიერი წინადადება თუ აკავშირებ ამას ადამიანთან, რომელიც ამ დროს გარეთ მოტოციკლით დაკრის. ამიტომ ხო, ამიტომ სინამდვილეში ეს ძალიან თავდაჯერებული ადამიანი. ძალიან თავდაჯერებული ადამიანია და სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ისე და ისე მაღალი ჩვენ პატრიარქს მოეწონებოდა. კი, ბაქს ბროდი ამოსვები ტანდაბალი ვიყავიო და კაფკად მაღალი იყო. ანუ ის რაც პროცესიდან ჩვენ რა ვიცით, ხო? ანუ აფორისტულად თუ შეიძლება ასე ითქვას. დამნაშავე, რომელმაც არ იცის რა დააშავა და ის ისჯება. და ამიტომაც ვამბობთ და სწორად ვამბობთ და ბუნებრივია, რომ ვთქვათ, უსამართლო სასამართლოს კონტექსტში ჩვენ გვახსენდება იოზეფ კა, ხო? რომელმაც არ იცის რა დააშავა, ყველა მიცის რომ რაღაც დააშავა, ყველა საქმის კურსია. მისი დანაშაულის, მაგრამ სახელდება არ ხდება. ან იგივე
კოშკი თუ სასახლე თუ ციხესიმაგრე როგორც გნება ვფიქრობ კიდევ უფრო გენიალური რომანი კაფკასი სადაც მრავალგვარი ინტერპრეტაცია არსებობს დაწყებული ბიბლიით და დასრულებული არ ვიცი რომელი ერთით სადაც მუდმივად ადამიანი ამ საკუთარი თავის და ძიების და ამ პრინციპში ეს არის რაღაცა ჯოჯოხეთში მოხვედრილი ადამიანის ცოცხალი ადამიანის გრადაციები და აქ ხო კაფკამ გამოიცნო ფსიქოლოგიაში ხო იცი რა ითვლება ყველაზე დიდ სტრესად ადამიანის ცნობიერისთვის ცუდის მოლოდინი ოღონდ როცა არ იცი ეს რა სუნაელო და ცუდს აი ასეთი ზეწოლა ტოტალიტარულ სისტემაში როდესაც შენ ხარ მუდმივად ცუდის მოლოდინში ოღონდ კონკრეტიზირების გარეშე, მას waiting area-ში ხარ, სადაც ელოდები. აი ეს არის ჯოჯოხეთის განცდა ადამიანის სულისთვის, იმიტომ რომ შენ იცი, რომ რაღაცა დააშავე, მაგრამ არა კონკრეტული. და ეს არის გასაღები. ეს არის გასაღები სინამდვილეში კაფკას ტექსტებისა. ბრალეულობის განცდა. ბრალეულობის განცდა და უმთავრესი, შესაძლოა მეც უკუნდერა გამებრაზებინა ეხლა და შევსულიყავ ინტერპრეტაციის სიფრთხეში, მაგრამ ამიტომაც ვახსენებთ ჩვენ კაფკასთან მიმართებით სიზმარს და სიზმრის ლოგიკას და სიზმრის მდგომარეობას, იმიტომ რომ კაფკას ტექსტები ყველაზე მეტად ალბათ შესაძლოა გამოხატავდეს სიზმრის დამაჯერებლობა, სადაც, აი შენ ასევე დასაწყისში ახსენე, სადაც შეიძლება გაგვიჭირდეს ამბის მოყოლა რა ხდება პროცესში, ან კოშკში რა ხდება, ხომ? მაგრამ აუცილებლად მოუყვებით ჩვენ დეტალს. იმიტომ რომ კაფკა აგვიწერს დეტალებს, მისთვის მნიშვნელოვანია დეტალები, გვიწერს ამ დეტალებში, ისევე როგორც სიზმარში. ჩვენ ვერ ხვდებით мотиваციას, ჩვენ არ ვიცით სად რა გველის, რატომ გავჩდით აქ, რატომ მივედით იქ, ეს პერსონაჟი რატო ჩდება ჩვენ სიზმარში, მაგრამ ჩვენ წარმოუდგენელი სიცხადით ვცნობ და ვიაზრებ და ვატარებ დეტალს. კაფკა ეს არის. ატმოსფეროსაც. აბსოლუტურად. აი ეს სიზმრის ატმოსფერო, რომელიც ვერ მხოლოდ შეიძლება კოშმარისაც მოდის ვიხდი. ხო და კოშმარის ატმოსფერო არის, რომელიც შენ მხოლოდ კარგ რეჟისორს და ოპერატორს შეუძლია გადმოიტანოს, აი სიზმრის ამ ეს გამოსდიოდა და ყოველთვის მაინტერესებდა რა ტექნიკებით, მაგალითად ლინჩს, რომელიც ასევე რაღაც კაფკას ინტერპრეტაციას მიახსენებულ ფილმი არის, სადაც იქ სიზმარში არ შეგვიყვანოს ბუნუელმა. და სიზმრის სიზმარში იქ პერსონაჟებს ეზიზმრებათ, რაღაც ეზიზმრებათ. და ეს ერთხელ მარიემბაჩი მაგალითად, რომელიც ასევე კაფკასთან ფელიციასთან შეხვედრა ქონდა მარიემბაჩი. ანუ ყველაფერი და თუ ჩვენ მივყვებით, მე მივყვები მაგალითად მაგ აზრთა ვითარებას, რომ სიზმარიც ჩვენი პასუხისმგებლობის ნაწილია, ჩვენი აზროვნების. ანუ ჩვენ რაც გვესიზმრება, ეს ჩვენ ვართ. ფროიდი, რომელიც კაფკას არ უყვარდა, იტყოდა რომ ეს არის სუპერეგო, ხო? თავის თავად ცხადია. და ნებისმიერ შემთხვევაში კაფკას პროცესის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია უკვე ესა თამამად ვთქვათ, რომ ეს ძალიან პერსონალურია, ძალიან პერსონალური ამბავია, მას ინდისი კენჯნის. მას აქვს განცდა რომ დააშავა. კი, და მე ვთქვით დასაწყისში, ძალიან კონკრეტული ბანალური ქალისა და მამაკაცის ურთიერთობის ამბიდან დანაშაულის ზრობა, როდესაც კაცმა იცის თავის წარმოდგენაში არაფერი არ დააშავა, მაგრამ ხვდება, რომ სხვების წარმოდგენაში რაღაც დააშავა, მამასთან, რომელთანაც ცდილობს, რომ კარგი ბიჭი იყოს, მაგრამ ხვდება, რომ რაღაცას აშავებს და სხვაგვარად არ ძალუძს და ის არის თვითონ პროდუქტი მამის სახის და ავტორიტეტის პროდუქტი არის თვითონ, რომელიც დამნაშავეა, მაგრამ ამ დამნაშავეობიდან იქმნა პროცესი. და ამ გოგონებთან არის დამნაშავე, რასთავარია, რომელთაც უქმებს ყველა ამ საქორწინო შეთანხმებებს. რომ თუ ერთი რაღაც პატარა ჭორიც რო შემოვიტანოთ მეტი იმისთვის, რომ ფელიცია ბაუერის შთამომავლობას კაფკას სახელისხსენებაც არ უნდა გაუბედო. ისეთი წარმოდგენა კაფკა არ გამოგონოთო. კაფკა არ მიხსენო თუ ამბობენ თურმე ეგ არ დავინახოთ მისი სახელი, იმიტომ რომ აი დღევანდელი ქალთა უფლების ნებისმიერი დამცველი იტყოდა, რომ კაფკა და გაზლაითინგისთვის და მანიპულატორობისთვის და ეს ფსიქოლოგიური ტერორის ერთ-ერთი ისეთი თვალსაჩინო ნიმუშია მისი ფელიციასთან ურთიერთობა. და მე მგონი სხვებთანაც პრინციპში ჯერ გარბის ეს ადამიანი, უბრალოდ მას ეწება შპოთი რომ კარგავს თავისუფლებას.
რა ტიპის თავისუფლებაა ეს კიდე ეს ცალკე საკვლევი საკითხია, იმიტომ რომ მეორე მხრივ მას არ უნდა რომ სრულიად თავისუფალი იყოს, ვინაიდან მას აქვს სურვილი და შესწორად გამახსენებ ის ცნობილი სიტყვები გუშინ დაუკმაყოფილებლობით დაუკმაყოფილებლობა რო აქვს მუდმივი ისე ზუსტად ისე იმდენად დაუკმაყოფილებელი არ ვარ როგორც მინდა რომ ვიყო დაუკმაყოფილებელი და პლუს რაღაცა სექსუალური პერვერსიებიც რომელსაც საშინელი გარეგნობის ქალი შეიძლება პროსტიტუტი მოეწონოს მაგრამ აი ესე დღიურებში უწერია ხო რა რომელიც არავის არ მოეწონება მაგრამ მას რომანებშიც სადაც სუარი ინტიმური უცნაური თან ძალიან პირდაპირ ჩანს რომ საკუთარი თავი ეს იოზეფ კაც და ყველა სახელის ან ასოების შემადგენლობა ან ინიციალები ემთხვევა მისი და მისი ქალების ინიციალებს სახელებს ხო და ეს მისი თუნდაც იგივე პროცესში იქნება თუ კოშკში იქნება თუნდაც ის უეცარი სურვილი სიზმრისეული ესეც რაც პასუხისგებლობა არ არსებობს აი დაბასარი იყოს სიზმრისეული და მძაფრი სექსუალური აქტები რომელთაც მოწმეები ხართ როგორც სიზმარში სუპერლატიურია ყველანაირი განცდა რასაკვირველია და მძაფრია წარმოუდგენლად. ოღონდ ეს არის იმგვარი ტიპის სიმძაფრე, რომელსაც შესაძლოა და შესაძლოა კი არა, ერთმნიშვნელოვნად არც გემოაქვს და არც სუნი. იმიტომ რომ სიზმარში ხდება. უმეტესწილად, ანუ თუ კი ჩვენ და აუცილებელია, მე ვფიქრობ, გარკვეული თვალსაზრისით, ისევე როგორც კაფკაზე, ისევე როგორც ჯოისი, ისევე როგორც პრუსტები, რომ ეს რთული ავტორები არიან. შესაძლოა მე ვიტყოდი რომ მაქს ბროც ამიტომაც დასჭირდა მისგან წინასწარმეტყველის კულტის შექმნა, რომ რაღაცნაირად აეხსნა ეს კაცი, იმიტომ რომ ძალიან რთულია სინამდვილეში მისი უკიდეგანო პოპულარულობის მიუხედავად კაფკას პოპულარულობის მიუხედავად მისი ტექსტების წაკითხვა. ამას სჭირდება რაღაცნაირი შემზადება. როგორ ჯოისი, ცხადია ჯოისივით რთული არ არის იმ თვალსაზრისით რომ თქვათ ინტერპრეტაციის და ინტელექტუალური საკუთარი ინტელექტუალური ბაზის შემზადებას და აქ მაინც საკმარისია ალბათ თალმუდის არც კი. იმიტომ რომ ნუ მე ვთვლი რომ არ არის ტრაგედია ჩვენი ინტერპრეტაციის პრიზმაში გავატაროთ აბსოლუტურად. შენ კი გულით წყდება რა თქმა უნდა მწერალს ყოველთვის ადარდებს ასეთი რაღაცები რომ შეიძლება იქნას აბსოლუტურად არასწორად გამოყენებული, ექსპლუატირებული და გაგებული, მაგრამ ფეტიში ხო რომელიც მე არ შფოთა, კუნდერას შფოთა. მე კუნდერას ვცეტირებ ამ შემთხვევაში. ხო, ნუ კუნდერას მე ვფიქრობ რომ ვისაც ნამდვილი მკითხველისთვის ყოველთვის მაინც ტექსტი და რამდენჯერმე მიბრუნება კაფკასთან საჭირო, იმიტომ რომ ტექსტი არსებობს კიდევ მკითხველთან მიმართებაში, ხო? ყოველ შემდეგ ჯერზე ჩემი მიმართება იცვლება ტექსტთან, ან მე ვიგებ სხვანაირად. მე გავიზარდე მე გავიცადე მეტამორფოზა, მაშინ მე მეტამორფოზად სხვანაირად მესმის. მე პროცესი ყოველთვის მეგონა რომ სასამართლო სისტემაზეა. მერე გაიზარდა, ხო, ეს ზოგადად სისტემაზეა და შეიძლება იყოს ბიუროკრატული სისტემა. ეს შეიძლება ფრანგისთვის იყოს რაღაც საბუთის და გერმანელისთვის მით უმეტეს საბუთის აღების კაპკიანური რუტინა, ხო, აი ეს რუტინა, რომელშიც გაქცევენ. და ოჯახთან ვალდებულება მაგალითად, როგორი უნდა იყოს და როგორ ციტატებს გიდებენ თავში იმისთვის მარწუხები ზოგადად ხო და რაც ახსენე დანაშაულის მუდმივი გრძნობა რომელიც შენ გართმევს იმ წამებსაც კი როცა შეგიძლია სრულყოფილად ბედნიერი იყო აი ეს უნდა შლეიფად მოგდდეს ეს დანაშაულის გრძნობა დანაშაულის განცდა იმიტომ რომ არსებობს გარკვეული ვალდებულება პასუხისმგებლობა და ამასთანავე სურვილი, რომელიც მუდმივ კონფლიქტშია რაციოსთან. კაფკას შემთხვევაში შეიძლება რომ ასე იყოს, იმიტომ რომ ეს ორნი არიან. ეს არის ვნება, გული გნებავთ და გონება, რომელიც მუდმივ, ასე ვთქვათ, პრინციპში კონფლიქტია. ამიტომაც მახსენე სხვაჩვერის მე კირკეგორი. რაც რო ხშირად ვფიქრობ კაფკაზე, მით უფრო მეტად მახსენდება კირკეგორის აი ცნობილი ტექსტი ან. სადაც ის წერს ტრაგიკულ დონჟუანზე. კითხულობ. გაცხადია, ეგზისტენციალიზმია, ნებისმიერ შემთხვევაში, ხო? ანუ დონჟუანი ტრაგიკული პერსონაჟი, დონჟუანი, რომელსაც არაფერი არ აქვს დონჟუანური, აი იმ დონჟუანის კლიშეს მიხედვით, მაგრამ აქვს ის ტრაგიზმი, როდესაც მას არ შეუძლია რომ გოეთეს ფაუსტის მსგავსად თქვა შეჭერდი წამო რამშვენიერი ხარ ეს მოუხელდებელია შეუძლებელია რომ მოიხელთოს ბედნიერების
წამი შედარებით უფრო დიდხანს, ვიდრე ეს განსაზღვრული და დეტერმინირებულია მამის, ოჯახის, კონტექსტის, მისი პროფესიის, მისი და ვალდებულების მგონია რომ ზოგჯერ ის მგონია უნდა რომ იყოს ცუდად. უსისტემო და ზარმაცი კი არ იყო, უბრალოდ ეშინოდა რომანების დამთავრების ზოგჯერ, რომ აი ეს არ დამდგარიყო, ტექსტით იმედ გაცრუება და მე მართლა თვითონ არ დაეწო, იმიტომ რომ ქალებთან ურთიერთობაში მაგდათ ქონდა ეგ რომ აი ის წამი, როდესაც თავს ბედნიერად იგრძნობდა, მე საშინელი ფრუსტრაციით და იმედგაცრუებით და შინაგანი ტრაგიკული უბედურების განცდით გრძელდებოდა და იმიტომ რომ ეს არის თანდაყოლილი დანაშაულის გრძნობა, მაგრამ თვითონ ტექსტზეც რო ვთქვათ, იოზეფკა მე მგონი მან თავარი რაც არის და რაც არის ჩემთვის შეიძლება დღევანდელი ჩემი აღქმის გამო, არ ვიცი რამდენად დამეთანხმები, ეს არის რაღაცნაირი ყველაზე ტრაგიკული ტექსტის კითხვის დროს, როცა გრძნობ როგორ ყოველ ფურცელზე ხდება აი ამ აბსურდულ სიტუაციასთან ადაპტაცია და შეგუება. კი, აი სწორედ ეს არის უმნიშვნელოვანესი. ხო, როდესაც ადამიანი ეგუება თავის დანაშაულს, იჯერებს თავი, რაც უფრო მეტად არკვევს და შედის უფრო ღრმად აი ამ ლაბირინთში, ეგრეთ წოდებული პროცესის და როცა ესმის, ჯობი არ გაგამართლონ, ვიდრე გაგამართლონ, იმიტომ რომ გაგამართლონ უფრო დაგიჭერე. მითროსასოხარკვეთილებაში ვარდება, ხდება რომ ვერაზოს ვერ გამოვა ამ ლაბირინთიდან. რაღაცნაირად სახელებელშია ეს რასაკვირველია, იმიტომ რომ ადამიანური სასამართლო და ის შენ რაც ახსენე ისევე ერთ-ერთი ყველაზე უცნაური და წარმოუდგენლად შთამბეჭდავი ხატება კაფკასი, რომ ეს სასამართლოები არის ცხენში და ყველა სახლში ასეთი ცხენი არსებობს, სადაც აი ეს აღმასრულებლები თუ მოსამართლეები არიან და საბოლოოდ პროცესის ფინალშიც ამ ცხენში მოხდება ის ამბავი, ხო, სადაც გაურკვეველია ეს არის მკვლელობა თუ თვითმკვლელობა. განაჩენი გამოტანილია ნებისმიერ შემთხვევაში და განაჩენს იოზეფკა თვითონ გამოუტანს თავის თავს. ამ ხრივის რაღაცნაირად კლასიკურად ისეთი დოსტოევსკისეული პერსონაჟია, ხო, ისაკ გამახსენო. ეს სასახად დადგენილია, რომ არანაირი ინტერპრეტაცია კი. არა, ეს ნამდვილად ხვენი როგორც ხო ქვეცნობიერი. აბსოლუტურად რასაკვირველია და იქ აი ეს ჩამალული თან ყველა სახლის ხვენშია ეს ხალხი, ხო, რომელიც ამ განაჩენს გამოგვიტანს. რომელსაც ვერც იმახსოვრებ, ვინ არიან, რას წარმოადგენს უყველას რაღაც ნაკლი აქვს თან, გარეგნული, რაღაცა და ძალიან უცნაურია ის, რომ აი ეს სასამართლო პროცესიც იმართება არატიპიური, აი სინამდვილეში იმ პერიოდში სასამართლოები როგორ კეთდებოდა, იცი, არქიტექტურულად იყო დიდი შენობა, დიდი არქიტექტურული ის უნდა ყოფილიყო დიდი სიმძიმე და ნიმუში, რატო იცი, რომ პატარა ადამიანს დიდ შენობასთან გაუჩნდეს რაღაც შიში, მოკრძალება და ხო, მონუმენტალური. რო აი აქ რაღაც უნდა დადგინდეს, მონუმენტალური და აქ ჩვენ ხვდებით ხვენს, რომ სინამდვილეში აი ძალიან დაბალ დონეზე წყდება როგორც წესი და ქაოსში და გაუგებრობაში და მიჩხმალვაში წყდება ადამიანის ბედი, თან ვერც იგებ. ადვოკატი უნდობლობა, აი ეს ყველა ჯოჯოხეთის ყველა გამოვლინება და დანტეს ალბათ ყველა შრე ჯოჯოხეთის აქ რაღაც ფორმით მოცემულია და უნდა გაიარო. და შენ ძალიან სწორად აღნიშნე, ხო, ეს არ არის ადამიანის მოკვდინება, აი აქ ამ განაჩენის გამოტანა, განაჩენის აღსრულება არ ხდება ისე როგორც ეს ვთქვათ აღწერილი აქვს 18 საუკუნის ავტორებს, ვთქვათ იგივე შესაძლოა ხსენებულ ბალზაკს ან ნებისმიერ სადაც მოედანზე, საჯაროდ, სადაც ეს იგივე მიშელ ფუკო ახსენეთ დასაწყისში, რომელიც ახსენებს მეფის მკვლობის მცდელობისათვის როგორ ზეიმივით არის მკვლელის დაჟა და გაგლიჯეს ხომ ცხენების მეშვეობით. აი აქ მოხელთებული ან ცხენში ან სარდაფში ჩაყვანილი ადამიანი, რომელსაც სამყარომ გამოუტანა განაჩენი და აღასრულა სადღაც ბნელეთში, ჯურღმულებში, აი აქ კი ნამდვილად მაგს ბროდს როგორ შეიძლება რომ არ დავეთანხმოთ რომ არის წინასწარმეტყველა კაფკამ გესტაპოს ეს ჯურღმულები, სადაც მისი დებიც განადგურეს გაზის კამერებში და ლაგერები სტალინური, ხო, ტოტალიტარიზმის მოვლენაა. ადამიანი დამალო და განადგურო. ზაღლივით მომკლეს. ეს სიტყვები, ხო, აი სიტყვები როგორ შეიძლება მართლა რომ აი თავი შეიკავო ეხლა ამის ინტერპრეტაციისგან და იმისგან რომ ხო არის ნაციზმის წინასწარმეტყველება, გულაგის წინასწარმეტყველებაც და იმის წინასწარმეტყველებაც, რასაც ჩადიან ხოლმე ზოგადად, რა ვიცი, პოლპოტსაც მოერგება და ნებისმიერს, იმიტომ რომ ადამიანი იცის კაფკამ და ყველა კარგმა მწერალმა
იცის როგორ მუშაობს აი ეს ბოროტების მოდელი, რომ არ არის უცხო, არც ისე გასაკვირია და როგორ ხდება ამასთან ადაპტაცია და აი აქ სულ გაყვება, ხო, აი ეს თავის დაბადების დღეზე დაწყებული ამბავი, როდესაც მას პირდაპირ ოთახში უვარდებიან და იჭერენ, მაგრამ დაჭერილიც არ არის, მიდის გამოძიება და ეუბნებიან, რომ აი შენი საქმე, რომ მოიგო არის ცუდი, იმიტომ რომ მაინც დაგიჭერენ და გამართლების кейსებიც არსებობს, მაგრამ ასეთი საქმეები მერე მაინც თავიდან გულისხმობს, რომ ისევ რაღაცას აშობ, ანუ გამოსავალი არ არსებობს. ეს არის უკვე რაღაცა ველი ამ ძალადობის გრავიტაციის, სადაც ვერსად ვეღარ გახვალ, ხო? მაგრამ ეს არის მისი ამ ამბავთან შეგუებისა და ბოლოს საკუთარი სიკვდილსაც როგორ ხდება, ხო? ესეც არანაირი წინააღმდეგობა და ეს ჩარჩენილი ფრაზა, რომელიც ეს განადამიანურების თავარი გასაღებია და როცა ძაღლივით კლავენ, ჩვენ უკვე ვართ ეპოქაში, როცა ძაღლის მკვლელობა ჩვენთვის სიგნალია, რომ ადამიანი არ არის, არაადამიანია და წარმოიდგინე მაშინ ადამიანებს როგორ ექცეოდნენ, ხო? ანუ ანტიჰუმანიზმის მთელი ეპოქა იწინასწარმეტყველა, რომელიც დღესაც გრძელდება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ფორმებით და არ არის აუცილებელი ხა ქვაზე თავი დაგადებინონ და გულში დანა დაგიტრიალონ, ხო? აბსოლუტურად. და ძაღლივით როგორც კაფკა. ადამიანის მოკლა, ხო, იცი რაზე ვფიქრობდი კიდე, აი კაფკას როგორც შევატყვე, ძალიან უყვარდა წერით ურთიერთობა, ანუ გაცილებით მეტად გამოხატავდა თავის თავს და სულ ფიქრობდი ხოლმე, რომ აი ხლა რო დაბადებულიყო, მაგალითად 93-ში 1900 და არა 1800. სოციალურ ქსელში როგორი დიდი და ესეთი სტატუსები ექნებოდა. ეპისტოლარული ჟანრის მოყვარული და ალბათ ონლაინ სივრცე იქნებოდა მისთვის საუკეთესო და შეიძლება არც კი დაეტოვებინა ამის გამო. მისთვის საოცნებო სამყარო არის ახლა ეს. რაც შეიძლება ნაკლები ფიზიკური ურთიერთობა ადამიანებთან და მეტი წერილობითი, ხო? აი ეს დადგა ისიც, რომ აი ფელიცია ბაუერს უგზავნიდა წარმოიდგინე ყოველდღე წერილებს. ყოველ დღე. და როგორია მისგან ქმნიდა და საერთოდ თორე ისე ურთიერთობაში ხო მისი ამ საკუთრების დრამაც ხო იმაში მდგომარეობდა რომ სერდოში როგორც აღწერს მათ კაფკა არანერი საერთო ამ ადამიანებთან, ცოცხალ ადამიანებთან არ აქვს. ეს არის კაფკას ვერსიები მათზე. აკნინებს, ეხლა მაგს ბროდს რასაც წერდა ხოლმე ამ ქალებზე ის რომ მათ ენახათ. ხო და ეს ტექსტებიც ხო ალბათ შეიძლება სხვანაირი ყოფილიყო, მაგრამ რისი თქმა მინდოდა რატო დავიწყე ამ ამბის მოყლა. უნივერსალურად რჩება მხოლოდ ზუსტადაც რომ მისი აი ეს დაუმთავრებელი რომანები. იმიტომ რომ სიზმრის ლოგიკა აქაც შემიაზრეთ. შეიძლება მისი ყოფა და ცხოვრება ყოფილიყო უფრო კომფორტული, აი ამ ნაკლები სოციალიზაციით, მეტი სოციალიზაციის მიღწევა, ხო, რაც არის ინტერნეტი მაგალითად. დღეს შეიძლება მიწერო 5000 ადამიანს და არც ერთ ხელი არ ჩამოართვა თუ არ გინდა. და რაღაცა ფორმა არის. ფორმა არის, ხო, რაც მას სოციალურად აქტიური მიზანტროპების. სოციალურად აქტიური რაც აშკარად ზუსტად იყო კაფკა. აი ზუსტად ჩამოაყალიბე. უფრო მეტი არა. უზუსტესი განმარტება. მაგრამ ის რაც დარჩა და ყველაფერს ერგება არის რომ მიაგნო აი ამ პროცესით მიაგნო ზუსტად იმას რომ რას გერჩიან არ იცოდე რა ვიღაც რომ ანუ თუ კი ერთი მხრივ ეს არის შეგვიძლია ვთქვა რომ რაღაცა თეოლოგიური მდგომარეობა ბევრი ტროლბოტი დასახლებული სასამართლო დარბაზში აი ეს აქტუალური მეორე მხრივ შესაძლოა ეს არის ადამიანი რომელიც მუდმივად დაატარებს თავის პირველ ცოდვას ანუ დაბადებიდანვე გარკვეული დანაშაულის განაჩენის პირობებშია მისი ზრდაცა და აღსასრულიც და მეორე მხრივ და რაც ამ ტექსტებს ქმნის სწორედაც მე-20 საუკუნის უმთავრეს სარკედაქცევს ამ ტექსტებს განსაკუთრებით პროცესს ავტორიტარიზმის სხვადასხვა ფორმებისათვის არის ეს წარმოუდგენელი სიცხადე უდანაშაულო დამნაშავეების ტრაგედიის აღწერის თვალსაჩინო სადაც ტოტალიტარიზმი მოიხელთებს ადამიანს და ამ მხრივ ის ხო ამ მხრივ ის ესეთი ნიჩიანური პესიმიზმი აქვს მას იმიტომ რომ ეს სარკე გულისხმობს რაღაცაირად თვალის გასწორებას ნებისმიერი ადამიანი დანახვაც ადამიანებს არ უნდათ ნებისმიერი ადამიანი რომელიც აკვირდება სხვა ადამიანებს და მათ შორის საკუთარ თავსაც შეუძლებელია არ იყოს პესიმისტი ასე რომ თუმცა აი სახელმწიფოს ბოროტების იდეა რა ვიცი ლიბერტარიანებს მე მგონი უყვართ კაფკა არ ვიცი იმიტომ რომ ფაქტიურად რაც შენ თქვი ოჯახში მამადან იწყება ეს ჩვენ იუნესკოზეც თქვით გახსოვს აი იწყება რაღაც დიქტატის პირობებში ადამიანის არსებობის
სტარტი და მე კი, ნუ ან ხო. კაფკად იქცევი და ან ვიღაც ხო, ფილოფაგია, ან შეჭამს მამაშვილებს, შვილს ან შვილი მოახერხებს. ხო, უკვე რაღაცას. წესად იქცა, რომ თუ ჩვენ კარგ ტექსტს ნახავთ, ვეძიოთ კი, ტექსტის ბატონო. ავტორის მამა. კი ბატონო, კი. და მოდი დასასრულს შენ დასაწყისში ახსენე უბრალოდ დასასრულად მივედით, მაგრამ დასაწყისის გავიხსენოთ, რომ რაღაცა ყოველთვის საჭიროა ისეთ მე ვიტყოდი სპეციფიკურ და საყვარელ ფსიქოპატებთან მისაახლობებლად, როგორიც არის კაფკა, რაღაცა შესავალი ტექსტი, ასეთი მე ვფიქრობ, რომ არის კაფკას დღიურები. და შესანიშნავი ქართული თარგმანია და ნამდვილად შეგვიძლია რომ ესეც ასე ვთქვათ რაღაცნაირად იყოს ჩვენთვის დამხმარე კაფკასთან, კაფკას გაგების და მე მაინც ასე ვთქვათ კატეგორიული ვარ ინტერპრეტაციის ამ ასე ვთქვათ პერსპექტივაში რომ მაინც ეს სიზმრის ლოგიკაა დაუსრულებელი და ძალიან გასაგები ჩვენთვის სიზმრის ლოგიკაა კაფკასეული თხრობის ლოგიკა ან გნებავთ კოშმარის ისევ და ისევ და მადლობა უნდა უთხრათ მაქს ბროდს რომ არ დაწვა ეს ტენდენცია შეჩოვის ამაზეც მე ვისაუბროთ სხვა პოდკასტების დროს წერლები რომლებიც წავენ თავის ხელნაწერებს ვიხოთ რომ ბულგაკოვმა დაგვიტოვა ანდერძად რომ ხელნაწერები არ იწვის და კაფკას პერსონაჟები ამ საკანცელარიო ჯოჯოხეთში ჩავარდნილები რაღაცა გოგოლის პერსონაჟებსაც გავდნენ და გვანან და გოგოლმა თვითონ მოგესალმებათ დაწვაკიდეს თავისი პუტრაისულები და როგორც ნაბოკოვი ძალიან ირონიულად ამბობს მე მგონი კარგიც ხარ რომ დაწვა იმიტომ რომ გოგოლი თავისი ცოცხლის ბოლოს ეს რელიგიურ ფანატიკოსად გადაიქცა როგორც თითქმის ყველა რუსი დიდი ავტორი მაგრამ ამაზე მე ვილაპარაკობ თქვა რომ ნაბოკოვის შესანიშნავი წერილია მეტამორფოზაზე და თუ გინდათ მიაყოლე წაიკითხე ძალიან კარგი და მოპატიჟება სასჯელზე როგორ თარგმნო Приглашение на казнь ანუ რუსულად ასე არის ნაბოკოვის ეს პატარა რომანი რომელიც ნამდვილად ერთმნიშვნელოვნად არის კაფკასგან შთაგონებული და კაფკაზე წერილიც აქვს წენა და ლექციების ციკლი კი ასე რომ წავიკითხოთ კაფკა და კიდევ ერთხელ შევძრწუნდეთ მისი სინამდვილით და შეგვეშინდეს გამოცდილება გვიჩვენებს რომ კაფკაზე არის დაწერილი ყველაზე მეტი ტექსტი და არიან წერლები ვისაც პირიქით ეპრესტიჟულება მასზე წერა და ჩვენც მე მგონი ყველა ჩვენი ინტერპრეტაცია რო ქონდეს პროცესის კუნდერასთან ბოდიში მაგრამ ამით არაფერი დაშოდება თავარია წავიკითხოთ ტექსტი და არა ტექსტზე მოსაზრებები კი რამდენი კითხვით არსებობს იმდენი ინტერპრეტაცია რა თქმა უნდა გემშვიდობებით დაგვაფოლოვეთ გამოგვიწერეთ ჩვენ არხმის მინეზე და მადლობა კოკაკოლას და ჩვენს YouTube არხს რომ მოგვეცა საშუალება ვილაპარაკოთ ჩვენ საყვარელ თემაზე წიგნზე